Herodotus istoriei pragmeti Christe Shobamde mesame saukonit tarixdeba. Homerosis Iliada da Odisseadan pragmentebi ki Christe Shobidan meore mesame saukoneebit. Aghnishnuli masalebi tsentrshi gamopenili ekspozitsiis sakhelzodebit Sakartvelos evropuli istoriis purtslebi kholod mtsire natselia. Tuton gamopenaze tamoqrelia ori tipis masala. Erti romelis ushvalod asakhavs Sakartvelo Evropis urtiertobas kronologiuri tvalsazrisit da meore gakhvat masala romelis aris evropuli da aris tavistavat zalyan tsidi raritetuli da mishnolovani da inakheba chven tsentrshi. Ai istoria aseti aris es sami fragmenti papirusis, matgan qvelaze zveli gakhvat Herodotes istoriis fragmenti Christe Shobamde. Mesame saukunea, aris Homerosis Iliadasi da Odiseas fragmentebi, romlebit ucve Christes Shobidan meore mesame saukuneebit tarifdeba. Es papirusebi წარმოადგენს ძალიან ცნობილი მსოფლიო მასშტაბის პაპიროლოგის გრიგოლ წერეთლის კოლექციის ნაწილს, ის აღუჩებდა თვითონ ამ პაპირუსებს და სწავლობდა კიდევაც ამ პაპირუსებს და 200-მდე პაპირუსი არის მისი კოლექციიდან დღეს დაცული ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. გამოფენაზე წარმოდგენილი ხელნაწერები კარგად ასახავენ საქართველოს ევროპასთან კავშირს და მისი განვითარების ეტაპებს. აქ ხვდებით როგორც კულტურული ურთიერთობის, ასევე სამხედრო, ეკონომიკურ და სხვა სფეროებთან კავშირების დამადასტურებელ მასალებს. ამ გამოფენაზე თავმოყრილია ის მასალა, რომელიც ასახავს საქართველოს ევროპის მრავალსაუკუნოვან ურთიერთობას. ექსპოზიციაზე წარმოდგენილია როგორც ხელნაწერი მასალა, ასევე ჟურნალებში წიგნები, მოგეხსენებათ, რომ პირველი ნაბეჭდი ქართული გამოცემები უკავშირდება სწორედ ევროპას, კერძოდ იტალიას, 1929 წელს დაიბეჭდა იქ პირველი ქართული წიგნი. ექსპონატები და ეს თვითონ საარქივო და მასალა და ხელნაწერები ასახავს როგორც სამხედრო ურთიერთობას, ასევე კულტურულ ურთიერთობას, დიპლომატიურ კონტაქტებს ევროპასთან და ფიქრობთ, რომ ნებისმიერ დამთვალიერებლისათვის ასე თემატურად შერჩეული ხელნაწერი მემკვიდრეობა ძალიან საინტერესოა და იყოს. გამოფენა 4 ნოემბერს დიპლომატიურ ის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით საგარეო საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით გაიხსნა. ექსპოზიციის გაცნობის შესაძლებლობა დაინტერესებულ დამთვალიერებელს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საგაბოფენო დარბაზში 7 ნოემბრის ჩათვლით აქვს.